გრიპის სიმპტომებით სამედიცინო ცენტრებში მოქალაქეების მიმართვიანობა მცირედ მოიმატა მცხეთა მთიანეთის რეგიონში, თუმცა მიმართვიანობის სტატისტიკის ზრდა საგანგაშოდ არ მიიჩნევენ რეგიონის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში, სადაც ამბობენ, რომ სეზონურ ვირუსთან გასამკლავებლად შესაბამისი ვაქცინაცია უკვე გასცეს. რისკჯგუფებს ბავშვები, მოხუცები და ორსულები მიეკუთვნებიან. მოქალაქეებს ექიმები რეკომენდაციებით მიმართავენ და ურჩევენ, რომ გრიპის სიმპტომების გამოვლენისთანავე ოჯახის ექიმს მიმართონ. Ამ დროისათვის 52 კვირას დაგვიფიქსირდა ასე ვთქვათ პიკი, მაგრამ ეს პიკი ნორმის ფარგლებში თავსდება. გვაქვს ვაქცინა, ეს ვაქცინა გაიცა ბავშვებისათვის, მოხუცებულთა თავშესაფრისათვის და ბავშვთა თავშესაფრისათვის, აგრეთვე პერსონალისათვის. ყველა ეს ჯგუფი აცრილია. პირველი სიმპტომების გამოვლენისთანავე ეს შეიძლება იყოს თავის უეცარი ატკივება, ძლიერი ტკივილი, ყელის ტკივილი, კუნთების ტკივილი, სისუსტე, ხველა. Ну, ეს პირველ რიგში აუცილებელია მიმართოთ ოჯახის ექიმს. არ გადავდოთ ეს არ მივაყურადოთ ეს პრობლემები და აუცილებლად, იმიტომ რომ აგრესიულია. ეს ვირუსი ქონდა რამოდენიმე ლეტალური შემთხვევაც ქვეყანაში და ამიტომ სასურველია ეს პრევენციული ღონისძიებები აუცილებლად.